ნეტავსაჭმელი გქონდეს. ნახე რა მაქვს! მართკუთხედი. უბრალოდ მართკუთხედი კი არა შოკოლადის ბატონები. ო! მხოლოდ ის ხა დაგვრჩენია რომ ისინი მთელი დარჩენილი ცხოვრება მადლობა გვეყოს. სპანჯბობ, მგონი ახლავე შევჭამ. იამ, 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 იამ. ნიამ ნიამ. მგონი ახლა შევჭამ. ო! უ! სად წავიდა ჩემი შოკოლადის ბატონი? ალბათ გამივარდა. ახლა შეჭამე პატრიკ, მთელ სახეზე გეტყობა. სად წავიდა? შიმშილით მოვკვდები, სად წავიდა? ვერ პოულობ, ნეტავ სად შეიძლება იყოს. აჰა. რა? შენ მოიპარე ჩემი კამფეტის ბატონი. არა, არ გამიკეთებია. აი როგორ ყოფილა საქმე, ვინც ერთხელ ქურდია, სულ ქურდად რჩება. შენ შენი შეჭამე, ეს ჩემია. ჩემი ერთადერთი საჭმელი წაიღე, ახლა შიმშილით მოვკვდები. აი პატრიკ, ჩემი სულ ნახევარი აიღე. შენი ჩემი გულის ხმობ? გინდა თუ არა? არა, არ მინდა, თუ არ აღიარებ რომ აიღე. ეს ჩემი შოკოლადის ბატონია. მატყუარა, მატყუარა. ეს სრული ტყუილია. აბა შენ ხომ გეცოდინება მატყუარა. კარგი, თუ ასე იქცევი, მაშინ თავად შევჭამ. ჯობია არ ქნა. გავრთხილებ. არ ქნა. გაჩერდი. არა, არ გაბედო. არა, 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 გაჩერდი, გაჩერდი, არა, გაჩერდი. სპანჯბობ, ვეღარ ვიტან უკვე, გაჩერდი. მორჩი, მორჩი, მორჩი. არ გაგრძელებ. გაჩერდი. არა! არა, სპანჯბობ, გაჩერდი, გიჟი ხარ. ეს უნდა მეფიქრე მას შემდეგ, რაც ის ბუშტი მოიპარე. მართლა პატრიკ, მართლა? თუ შენმა კრიმინალურმა გონებამ დამაჰიპნოზო, ვის მომემპარა? სულ ესაა? აა, ფეხი, ფეხია! ჯერ ბუშტი, ახლა კი ჩემი შოკოლადის ბატონი. ჩვეულებრივი გიჟი ხარ, სპანჯბობ. მე შენ გითხარი.